დიდი მარხვის მეორე შვიდეულის 4 შაბათი დღის საკითხავნი ძველი აღთქმა წიგნი დაბადებისა თავი მეოთხე მუხლები 16:26 და გასცილდა კაინი უფლის პირს და დაემკვიდრა ნოდის ქვეყანაში ედემის აღმოსავლეთი და შეიცნო კაინმა თავისი დედაკაცი და იგი დაორსულდა და შვა ხანოკი და დააშენა მან ქალაქი და უწოდა სახელი ამ ქალაქს როგორც თავის წეს ხანოკი და შვა ხანოკმა პირადი და ყირადმა შვა მეხუაელი და მეხუაელმა შვა მეთუშაელი და მეთუშაელმა შვა ლამექი და მოიყვანა ლამექმა თავისთვის ორი ცოლი სახელი ერთისა იყო ყადა ხოლო მეორისა ცილა და ეყოლა ყადას იაბალი იგი იყო კარვებში მკვიდრთა და მეჯოგეთა მამა და მის ძმას ერქვა იუბალი იგი იყო მამა ყველა მეჩანგეთა და მესტვირეთა და ცილამ აგრეთვე უშვა თუბალ კაენი ჭედელის პილენძისა და რკინის ყოველგვარი საჭურველისა თუბალ კაენის დას ერქვა ნაყამა და უთხრა ლამექმა თავის ცოლებს ადა და ცილა მისმინეთ მე ლამექის ცოლებო ურადიღეთ ნათქვამი ჩემი რადგან მოუკალი კაცი ჩემ და სატკივრად და ყმაწვილი ჩემ და საგვემელად თუ კაენისთვის 7 გზის იქნება შურისგებული ლამექისთვის 70-ჯერ 7 გზის და ყველა შეიცნო ადამა თავისი დედაკაცი და შვა ვაჟი და უწოდა მას შეთი რადგან როგორც ევამ თქვა აღმიდგინა მე ღმერთმან შთამომავლობა კაენის მიერ მოკლული აბელის ნაცვლად და შეცსაც შეეძინა ძე და უწოდა მას სახელად ენოში და მაშინ დაიწყეს უფლის სახელის მოხმობა წიგნი იგავნი სოლომონისა თავი მეხუთე მუხლი 15 თავი მეექვსე მუხლი 3 სვი წყალი შენი ბინულიდან და ნაკადები შენი ჭიდან იდინო შენმა წყაროებმა ქუჩაში და წყლის ნაკადულებმა მოედნებზე ხოლო შენი იყოს ისინი და არა შენთან მყოფ უცხო თესლთა კურთხეული იყო შენი წყარო და გაიხარე შენი სიყრმის ცოლი საყვარელი ფურ მარილი და შვენიერი შველი მისმა მკვერდმა დაგაკმაყოფილოს ყოველ ჟამს მისი სიყვარული გიტაცებდეს მუდამ რატომ გიტაცებ შვილო ჩემო უცხო ქალი და უცხოელის მკერდზე მოხვევა რადგან უფლის თვალწინაა კაცის გზები და მის ყოველ სარბილს ის თელავს საკუთარი ურჯულოებით იქნება უკეთური შეპყრობილი და მისი ცოდვის ბორკილები დააკავებენ მას უშეგონებოდ მოკვდება თავისი უზომო სიბრიყვის წარიტაცება შვილო ჩემო თუ დავდება დაუდექი შენს მოყვას ხელი ხელში დაურტყი უცხოს ბადეში გაიბი შენი პირის ნათქვამით შეპყრობილი ხარ შენი პირის ნათქვამით ასე მოიქეცი შვილო ჩემო და გადარჩები თუ ხელში ჩაუვარდი შენს მოყვას წადი ემთხვიე და ევედრე მოყვას წიგნი ესაია წინასწარმეტყველისა თავი მეხუთე მუხლები 16:25 და განდიდება უფალი ცაბაოთი სიმართლით და წმინდა ღმერთი განიწმინდება სიმართლით და დაიმწესება ცხვარი როგორც თავის საძოვარზე და მდიდართა ნარჩენებს მწირნი შეჭამენ ვაი ურმის ღვედებივით ამაოების საბელებით ურჯულოებისა და ცოდვის მიმზიდველთ რომელნიც ამბობენ ისწრაფოს დააჩქაროს თავისი საქმე რათა ვიხილოთ და მოახლოვდეს და მოვიდეს რჩევა ისრაელის წმინდისა და გვეცოდინება ვაი მათ რომელიც ავს კარგს უწოდებენ და კარგს ავს სიბნელეს განათლებ სინათლე თვლიან და სინათლეს სიბნელეთ წარეს ტკბილა თვლიან და ტკბილს მწარედ ვაი მათ რომელიც ბრძენი არიან საკუთარ თვალში და გონიერნი თავის წინაში ვაი ღვინის მასში ვაშკაც და მის ჩამოსმაში მამას ქრთამით დამნაშავის გამმართლებელ და მართალთაგან მისი სიმართლის წარმთმედ ამიტომ როგორც ბზე შეჭამს ცეცხლის ენა და თივა დაიფერფლება ალში მათი ფესვი ხწნისავით იქცევა და მათი ყვავილი მტვერივით აიყრება რადგან უკოაგდებს უფალ საბაოთის რჯული და ისრაელის წმინდის ნათქვამი მოიძულეს ამის გამო აენთება უფლის რისხვა მის ხალხზე და გაიწუნეს ის თავის ხელს მასზე და დასცემს მას და შედრკებიან მთები და მათი მძორი სკორესავით იქნება ქუჩებში მაგრამ მაინც არ შებრუნდება მისი რისხვა და მისი ხელი ისევ იქნება მოღერებული